თბილისის საქალაქო სასამართლოში მიხელ სააკაშვილის მორიგის სასამართლოს ხდომა გაიმართა, სადაც სასჯელის გადავადებას ან მის გათავისუფლებას განიხილავდნენ. დღევანდელ ხდომას თავად მიხელ სააკაშვილი დაესწრო დისტანციურად და მას სიტყვით მიმართა სასამართლოს. ასევე პროცესზე დაეკითხა დასვის მხარის 4 მოწმე, მათ შორის ერთ-ერთი ომბუდსმენის მიერ შექმნილი კონსილიუმის წევრი ექიმი თენგიზ წულაძე. ექიმების განცხადებით, თუ მიხელ სააკაშვილი წონის კლებას განაგრძობს, ამას შესაძლოა სასიკვდილო შედეგი გამოიწვიოს. ხდომაზე საუბარი იყო ასევე მიხელ სააკაშვილის პარენტელურად კვებაზე, რასაც რასთან აკავშირებითაც მისი ადვოკატი Şalva Xaçapuridze açıqladıbs rom eçweba sakartvelos jandatsvis sistemashi am tipis qvebis optimaluri varianti arsebobdes, tuntsa gegmobs rom es sakitxi Mikhail Saakashvilis ojakhis tsevrebtan ertad ganixilos. Datsvis mkhare moçmeebis dakitkhvas qviris bolunde daasrulebs. Shemdegi sasamartos xdoma ki 3 feberuals gaimarteba. Valme şevatakmıp Saakashvili ocaktan pikrop rom darçenili mutsevi misi jantolo biz gomare biz gavare se biz gamo undan boxtan sasamartom çeni skriden çe razgindo da gve çeni bina sasamartom ses sarud ginet gamo kleuli iknam tkitse bule bebi dar gamo uri çabro da aklo bit çıra ati mutsme darçenili vitsa kops moxtan mere da ukavşi de penitensiyurs da tuçen moxtan tesonce uke şemdek procese penitensiyurs ური მოიყვანს თავის მოწვევს მათაც თქვენს რომ არ გამორიცხავენ რომ მათაც ოპტიმიზაცია გააკეთონ სის ანუ წავიდეთ იქეთკენ რომ დროზე დაჩქარდეს და დამთავრდეს პროცესი ეს ერთი და კიდე ჩვენ ასევე ველოდებით ამერიკელებისგან და ინგლისელი ექსპერტისგან სამხარაულის დასკვნა იქნა თქვენ იცით პენიტენციურის წარმომადგენლების მიერ მოტანილი და აი იმაზე პასუხები სცემენ ამერიკელები და